ბათუმში ბუნიგოროდოკის ადმინისტრაციულ ერთეულში 7 ქუჩის კეთილმოწყობა იგეგმება. ამ ეტაპზე სამუშაოები იაშვილის ქუჩაზე ხორციელდება. დაგეგმილია სანიაღვრე სისტემის ტროტუარის მოწყობა და ასფალტის საფარის დაგება. პროექტის ღირებულება 1,767,000 ლარში ადგენს. სამუშაოები 2020 წლის ოქტომბერში დასრულდება. Бюджетიდან გამოყოფილი იქნა 1,700,000 ლარი, რომელიც დაახლოებით 7 ქუჩის და მონაკვეთის კეთილმოწყობა ხდება. აღნიშნულ ქუჩებზე შარშა ნაწილობრივ დასრულებული იქნა ასფალტის საფარი. Წელს უკვე მთლიანად იმ მონაკვეთებში, სადაც არ იყო მოწყობილი სანიაღვრე არხი და ტროტუარები, მთლიანად საერთო ჯამში ამ 7 ქუჩაზე მოხდება როგორც სანიაღვრე არხის მოწყობა, ტროტუარის მოწყობა და ასევე იმ დარჩენილ მონაკვეთებზე ასფალტის საფარის დაგება.